ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, იელის უნივერსიტეტთან ბილატერალური თანამშრომლობის ფარგლებში ხორციელდება ოთხწლიანი პროექტი ბიოსტატისტიკის სწავლების დანერგვა იმპლემენტაციურ მეცნიერებაში. პროექტი მხარდაჭერილია და დაფინანსებულია ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვის ეროვნულ ინსტიტუტთან არსებული ფოგარტის საერთაშორისო ცენტრის მიერ. პროექტის მიზანია პირველად საქართველოში ბიოსტატისტიკოსთა ახალი გუნდის აღზრდა, დოქტორანტების და ასევე მეცნიერთა გუნდის შეკვრა და გაძლიერება ამ მიმართულებით. იმპლემენტაციური მეცნიერება გულისხმობს მრავალწლიული კვლევის შედეგების და ასევე პრაქტიკიდან ამოღებული მონაცემების სინთეზს და ამგვარი ინოვაციური მიდგომით ჯანდაცვის სფეროში ინტერვენციების დაგეგმვა, განხორციელება და შეფასება. ამ მიდგომით ჩვენ შევძლებთ რეგიონში უპასუხოთ ჯანდაცვის ისეთ გამოწვევებს, როგორიც არის აი ინფექციის მართვა და ოპიოიდების მოხმარებით გამოწვეული აშლილობები. პროექტში ჩართული პროფესორები და დოქტორანტები სრული დაფინანსებით და ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით გაემგზავრებიან იელის უნივერსიტეტში სწავლის და პროფესიული გადამზადების მიზნით. ასევე დოქტორანტებს დაუფინანსდებათ ერთობლივი სადოქტორო პროექტები იელის კოლეგებთან თანამშრომლობით. პროექტის ფარგლებში ტარდება საზაფხულო ტრენინგი, რომელსაც ჩვენ მოვიხსენებთ როგორც bootcamp-ი, ვინაიდან არის ძალიან ინტენსიური სამდღიანი ტრენინგი და გვიხარია, რომ 100-მდე მონაწილე გვყავს რეგისტრირებული, აქტიურად არიან ჩართულები და ვცდილობთ სწორედ მათ, ესე ვთქვათ, განათლებას იმპლემენტაციური კვლევის მიმართულებით. გიფტის პროგრამა უდიდეს როლს ასრულებს იმაში, რომ ჩვენ ქართველმა პროფესიონალებმა შევძლოთ ისეთი კვლევების ჩატარება, რომელიც მოგვცემს გეზს, რა პრობლემები გვაქვს ჯანდაცვის მიმართულებით ქვეყანაში და როგორია საუკეთესო გზები ამ პრობლემების გადაჭრის. I'm really excited about this GIFT program because it merges biostatistics and the rigorous study designs with work that's already being conducted in this country to be able to elevate the work and to really spread new and exciting and innovative work across the country and the region. It's really extraordinary to be able to work with colleagues here at Ilia University to really bring together an incredible training program, not only for university students, but also for the community on how to better conduct implementation science around the prevention and treatment of HIV and its non-communicable diseases.